გებით, რა, კაი, წესდების რა პუნქტით არის ეს დაუშვებელი? კი, აი რა პუნქტით არის? მე ხო იცით რა? როგორ არ შეიძლება ნახეთ, წესდებით არის ეს განათლების კერად. მე სხვათა შორის ვარ პროფესორი, რო იცოდეთ. პოლიტიკოსის გარდა პირველ რიგში ვარ პროფესორი. აი ხა ამას როგორ უპასუხებთ? <laughs> უბრალოდ დისკრიმინაციაა რა, არ მოგწონთ რამე? ხო. ანუ ნუ ეხლა როგორ შეიძლება ეგრე რა? როგორ შეიძლება? სამარცხვინოა. ციხეა? ხო და აი ციხეში მე ვარ ნამუშევარი. ამანათის ხო, ამანათის გადმოცემა ხდება ციხეში. ასე დატოვებ, მოინახულებ, შორიდან ხელს დაუქნევ. ეს ხო ციხე არ არის? ხო, ეგრე. ხო, არ შენ არ შეგიშვეს, ხო. სამარცხვინოა. კაი, ბიჭებო, გოგოებო, <laughs> ინებეთ ეს. ლაშა გაქვს კიდე? აგერ. ჩემგან არაფერი გამხკნევდით, რამე სხვის გაკეთება თუ შეგვიძლია გითხარით. ხო?